გამარჯობა, ეს არის JavaScript-ის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 1. ეს ვიდეო იქნება JavaScript-ის ზოგადი მიმოხილვა და აგიხსენებთ, რა წარმოადგენს JavaScript-ი და რა შეგიძლია გამოვიყენოთ. HTML და CSS-ისგან განსხვავებით, JavaScript-ი არის პროგრამული ენა, რაც დაგვეხმარება ბევრად მეტი ფუნქციონირება შევძინოთ საიტს თუ აპლიკაციას. JavaScript-ის გამოყენება შეგვიძლია როგორც საიტის ფრონტენდისთვის, ასევე ბექენდისთვის. ის შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც უბრალოდ დიზაინ ცვლილებებში და ფუნქციონირების მინიჭებაში საიტისთვის, მაგალითად საიტის ბოლოდან თავში დაბრუნება. როგორც აქ ხედავთ, ასევე საიტის ბაზასთან წოდებაზე და ისეთ ფუნქციონირებაზე მუშაობაში, რომელიცაა მაგალითად რეგისტრაციის ფორმები, საიტზე შესვლა, საკონტროლო პანელი და ასე შემდეგ. ყველაფერი, რაშიც PHP გამოიყენება. JavaScript-მა ეს რომ შეძლოს, გვჭირდება Node.js, რომელიც JavaScript-ის runtime გარემოა. მოკლედ რომ ხსნა ეს რას ნიშნავს. Runtime გარემო Node.js ფუნქციონირებას ამატებს და უცვლის JavaScript-ს ისე რომ backend-ის დასაწერად გამოსადეგარი გახადოს. ამის გარდა კიდევ აღვნიშნე რომ JavaScript-ი გამოიყენება აპლიკაციების შექმნაში, ანუ web design და developer-ობის გარდა, ის შეგვიძლია გამოიყენოთ პროგრამების და თამაშების შექმნაშიც. როდესაც JavaScript-ს კარგად აუღებთ ალღოს, შეგიძლიათ ისწავლოთ სხვადასხვა framework-ები, რომლებიც runtime გარემოს მსგავსად ცვლის და აადვილებს JavaScript-ის გამოყენებას კონკრეტული ტიპის პროგრამირებისთვის, როგორიცაა პროგრამების შექმნა. აქედან სამს დავასახელებ, რომლებიც ყველაზე ხშირად გამოიყენება, ესენია React.js, Vue GS და Angular.js. და ბოლოს, runtime გარემოს და framework-ის გარდა JavaScript-ს აქვს ასევე library ბიბლიოთეკების დამატების ფუნქცია. Library არის უბრალოდ წინასწარ დაწერილი კოდი, რომლის მეშვეობით ბევრად გაგვიანდულება კონკრეტულ პროექტზე მუშაობა და უზარმაზარი კოდების წერის მაგიერ შეგვიძლია გამოვიძახოთ ბიბლიოთეკა და რამოდენიმე პარაგრაფიანი კოდით მივხვდეთ იგივე შედეგს, რა შედეგსაც ძალიან დიდი რაოდენობის კოდის დაწერის შემდეგ თუ მივიღებდით. ყველაფერს რო გადავხედოთ, JavaScript-ი არის პროგრამული ენა, რომელიც გამოიყენება web design-ში და developing-ში, front-ი და back-end-ის შესაქმნელად და ასევე თამაშების და აპლიკაციების შესაქმნელად. Runtime გარემოთი შეგვიძლია JavaScript-ის ფუნქციონირება შევცვალოთ ეს library-ებთან უფრო ახლო ვიდრე framework-თან. ხოლო framework-ი გაცილებით მეტ საშუალებას გვაძლევს, რომ პროგრამული ენის ფუნქციონირება შევცვალოთ, თუნდაც კოდის გაშვების თანმიმდევრობა და ხშირად framework-ები გამოიყენება მასიური პროგრამის დაწერის გასაადვილებლად. და ბოლოს, library არის წინასწარ შედგენილი კოდები, რომლებიც თავიდან გვაცილებს დიდი რაოდენობით კოდის დაწერას. თუ ეს ვიდეო დაგეხმარათ, მოგეწონათ და გსურთ, რომ იხილოთ JavaScript-ის ვიდეო გაკვეთილებ მომავალში, აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და მომავალში ხვდებით.